Mozart მაყურებელთა დამოუკიდებელი ახალგაზრდული თეატრი მაყურებლის წინაშე დღეს პრემიერით წარსკა. მარჯანიშვილელების განახლებულმა შემადგენლობამ ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით დადგმული სპექტაკლი სახელწოდებით მონატრებიდან მარადისობამდე ითამაშა. წარმოდგენა თორნიკე მარჯანიშვილის რეჟისორით დაიდგა. ჩამოვიდა მაგისთანა რუსული ფოსტის ნაჩვენებმა იმონეოსმა ძარიცოდა. ო, ვიორიცო. გაგიყვიდეს, ო, გაგიყვიდეს. ორი საათი ელაპარაკა იმონეოს ბაბუაში. ლაპარაკი დროს ისახმარობდა ორივე და მდებონობა და ბარაბანზე უბრასო. ორი საათი პირდაპირ ჩენდრიუდებდა ფოსტის იმონეოს. მერე ხალხს უბრუნდა და უბრუნდა. მაგისთანა რუსული ჩემს სიცოცხლეში არ დამიგონიაო. მე უკვე თამამად შემიძლია ვთქვა რომ აი ამ ბავშვებს თავისი მაყურებელი ყავთ და კიდე პლუს ამას ყველაფერთან ერთად მინდა გითხრათ რომ დღეს ნახევრად პრემიერა ჰქონდა და რატომ 22 ბავშვი 32 მონაწილიდან 22 პირველად იდგა სცენაზე ანუ ისინი დებიუტანტები იყვნენ და მე კიდევ ერთხელ ვულოცავ მათ წარმატებულ დასაწყისს. კარგია, როცა დუმბაძით იწყებ. და ჩვენ წარმოადგენთ სპექტაკლი მონატრებიდან მარადისობამდე, მე ვიყავი დებიუტანტი და ამის გამო ძალიან ბედნიერი ვარ. მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს რეჟისორს თორნიკე მარჯანიშვილს. მე წარმოადგენე მიდას როლი. ვფიქრობ ამ სპექტაკლმა ძალიან კარგად ჩაიარა და მაყურებლებმაც ძალიან კარგად მოიწონა, იმიტომ რომ იყო ბევრი ოვაცია ტაში და ამის გამო ძალიან ბედნიერი ვარ.